Naționalul მოძრაობის ახალმა ხელმძღვანელობამ, რომელმაც ბრძოლის საგანგებო რეჟიმზე გადასვლა გადაწყვიტა, დღეს მთავრობის ადმინისტრაციასთან მობილიზაცია გამოაცხადა და აქციაც გამართა. შეკრებილებმა სასამართლოს გუშინდელი გადაწყვეტილება გააპროტესტეს და მჟავრდებული ექს-პრეზიდენტის საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანა მოითხოვეს. Ითქვა ისიც, რომ აქციები პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. Gheorghe Koberidze აშუქებდა აქციას, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. Gheorghe, რა გეგმა აქვთ ნაციონალურ მოძრაობაში? Უკვე მეორე დღე არის ნაციონალური მოძრაობა საგანგებო რეჟიმზე მუშაობს, მას შემდეგ რაც მოსამართლემ გამოაცხადა გადაწყვეტილება და არ დააკმაყოფილა ადვოკატების მოთხოვნა მიხეილ სააკაშვილისთვის მისი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე სასჯელისგან გადავადება ან მისი გათავისუფლება. Გუშინ ნაციონალურმა მოძრაობამ აქციები დაიწყო პრემიერ-მინისტრის სახლთან, დღეს კი ეს აქცია გაგრძელდა მთავრობის კანცელარიასთან. Ამ აქციაზე დღეს მობილიზებულები იყვნენ ასევე პარტიის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები, ასევე სხვადასხვა ოპოზიციური პარტიები იმყოფებოდნენ, ხოშტარია ჯაფარიძე ვაშაძის გაერთიანების წევრები, ასევე პარტია კანონი და სამართლის თავმჯდომარე თაკო ჩარკვიანი, თუმცა უნდა ითქვას, რომ დღეს მთავრობის კანცელარიასთან აქცია არც ისე მრავალრიცხოვანი იყო. Აქციაზე კეთდებოდა განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ მიხეილ სააკაშვილის ამჟამინდელ მდგომარეობასთან და საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას შორის არის პირდაპირი კავშირი და თუ კი ხელისუფლება ამ საკითხს არ გადაწყვეტს და არ გათავისუფლებს მას, მაშინ საქართველო ევროპული გზისკენ ნაბიჯს ვერ გადადგას. Ასევე პარტიის თავმჯდომარემ დღეს რამდენჯერმე გაიმეორა ის, რომ ის მოუწოდებს ყველა პარტიას, რომ ჩაერთოს ამ პროცესში, იმ პოლიტიკურ პროტესტში, რომელიც დაიწყო ნაციონალურმა მოძრაობამ გუშინ და ასევე მან რამდენიმეჯერ გააკეთა განცხადება, რომ კენჭების სროლას და ტალახის სროლა ყველა უნდა შეეშვას და ახლა საჭირო არის გაერთიანება და ეს განცხადებები იყო მისი თანაგუნდელების მისამართით გაკეთებული, იმ თანაგუნდელების, რომლებმაც არაერთხელ გააკრიტიკეს ლევან ხაბეიშვილის გადაწყვეტილებები, რომელიც მან თავმჯდომარის რანგში ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მიიღო. Mișa Sitoțcle, dreș udris, ჩვენს ევროპულ მომავალს. Ევროპული მომავალი udris, ჩვენი ქვეყნის უკეთეს ხვალინდელ დღეს. Ეხლა ცდილობს რუსული ოცნება, ისევ გისოსებით, ისევ ძალის გამოყენებით, ისევ პოლიციის კორდონით შეინარჩუნოს ხელისუფლება. Და დღეს თუ გონიათ, რომ ამ ყველაფერს მოახერხებენ, ძალიანაც ცდებიან, კანცელარიიდან მოუწევს ღარიბაშვილს კინწისქვრის გამოგდება. Როგორ გავაკეთებთ? Ამას გააკეთებს ქართველი ხალხი. Არასოდეს არსად არცერთ ქვეყანაში ყოფილა მშვიდობა სამართლიანობის გარეშე და ეს იქნება საქართველოს. Თუ არ იქნება სამართლიანობა, არ იქნება მშვიდობა და ამის ნუგეშინია. Არავინ არ კომპლექსდება ამით, ეს არის რიტორიკა სამწუხაროდ რუსული რიტორიკის და რუსული პროპაგანდის შედეგი, რომელთაც ნაწილი ქართული პოლიტიკური მოღვაწეებისა დაკომპლექსდა. ეს აქცია ყოველდღე მოიმატებს, რაოდენობაშიც მოიმატებს და ხარისშიც მოიმატებს. Da, უზნაბოლო საერთოდ ერთხელ შენერ დღეს ეს ქართულის წარსნებასაც გადავაყერავებ. Აქციის მიზანია, რა თქმა უნდა, მიშა სააკაშვილის თავისუფლება. Ეს ბრძოლა არის ნერვების, ეს ბრძოლა არის გაძლების, გამძლეობის და ამ გამძლეობაში ჩვენ სამშობლოს სიყვარულში თუ დავიღლებით და გამძლეობაში თუ შეგვატყობენ სისუსტეს, ასეთ შემთხვევაში გამოიმარჯვებს მტერი და მტერი არის რუსეთი და რუსეთის მიერ მართული მარიონტული რეჟიმი. ივანიშვილმა, იმიტომ რომ შიშის წევარი აყოლილი, მას მხოლოდ პუტინის ეშინია და მზად არის ქვეყანას, მის მომავალს ჯოჯოხეთი მოუწყოს და ჯოჯოხეთი არგუნოს. ვინც აიღებს მახვილით, მახვილითვე წაწყდება. ვინც გადაწყვიტა, რომ ამ ქვეყნის მომავალი ჯოჯოხეთში დაწვას, დაიწვება თვითონ ჯოჯოხეთში. ვისაც გონია, რომ გვარი არევაძე აქვს, მისი შვილები და შვილიშვილები სირცხვილისაგან, იმიტომ რომ მას დაუძახებენ არავიძეს და არა არევაძეს, გვარს გადაიკეთებენ. საკუთარი შვილების პერსპექტივიდან შეხედონ იმას, რასაც დღეს აკეთებენ. ნაციონალური მოძრაობა საპროტესტო აქციებს აგრძელებს და რამდენიმე წუთის წინ პარტიის თავმჯდომარემ გამოაცხადა სამოქმედო გეგმა. იუსტიციის სამინისტროსთან გაიმართება შემდეგი აქცია, უკვე 9 თებერვლიდან კი რეგიონებში გეგმავენ ისინი საპროტესტო გამოსვლებს. საქართველოს ყველა ქალაქში და რაიონში იქნება პროტესტი. ხვალ 5 საათზე იუსტიციის სამინისტროსთან 9 თებერვლიდან ხელვაჩაურში, სიღნაღში, მარნეულში, ზესტაფონში და ბორჯომში 13 საათზე პარალელურ რეჟიმებში ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან 10 თებერვალს ქობულეთში, მარტვილში, სამტრედიაში, საგარეჯოში და ხაშურში 11 თებერვალს
15 საათზე გელოდებით ბიძინა ივანიშვილის სახლთან შეკვეთილში. ბატონო ბიძინა, თქვენც, ირაკლი ღარიბაშვილიც, რატი ბრეგაძეც, სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირები, ვინც ამაგრებენ რუს ოლიგარქიულ რეჟიმს, მოემზადეთ, ბრძოლა იქნება უკომპრომისო. Მიიღებს თუ არა ამ აქციებში მონაწილეობას ნაციონალური მოძრაობის ყველა ლიდერი, ეს ჯერჯერობით უცნობია. დღეს მთავრობის კანცელარიასთან ბევრი ლიდერი არ გამოჩენილა, მათ შორის არც პარტიის ყოფილი თავმჯდომარე ნიკა მელია. მადლობა, პირდაპირ ეთერში გიორგი კობერიძე საუბრობდა.